ნამდვილი ფასკის რეცეპტი დაგჭირდება სამი კვერცხი, ქვირი 500 გრამი, 150 მილილიტრი ძე, 100 ან 150 გრამი პესუკი. წინასწარ გაადგოთ 100 გრამ კარაქს. ის არ უნდა იყოს ძალიან ცხელი, დაბალი, იგივე ტემპერატურა დაყოფის რაცაც. 2 კოსი არაჟანი, მარილი, ცოტა მარილი, დროში, ვანილი. და შევუდგეთ ახლა საქმეს. პირველ რიგში ჩავასხამთ ძეს. ეს არის თვილი, ის უნდა გავხსნიოთ თითის ჩაყოფით, რომელიც არ უნდა ხკბენდეს თითს. ჩავყაროთ შიგ. ცოტა პესუკი. ცოტა ფოთლის ცედრა, რომელიც მისცემს არომატსაც მისცემს, მაგრამ ძირითადად რომ ფოთლის შეფერილობა მისცემს ცედრას. მოვიდეთ კარგად გადავამარეთ. და დროში არ ვარ და თქვენ დროში არ გავუკეთეთ. ჩვენ დროში გამოიყენებ ცუკატები ან ქიშმიში. მე გამოიყენებ ქიშმიში.
მოგხვდება.